საქართველოს ტურისტებისთვის პოტენციურად 4-ვე სეზონზე საინტერესო მიმართულება გახლავთ ტურიზმი, ჩვენებური კურორტები ზამთარშიც საინტერესო და ზაფხულშიც ცოტა თუ შეეცილება სილამაზით. სტუმრებს ბევრი საინტერესო შეგვიძლია შევთავაზოთ ისეთი დასასვენებელი თუ მოსასვენებელი ადგილებით ჩვენთვის, რომ გამორჩეულ ისტორიებს უკავშირდება და მათთვისაც არანაკლებ მნიშვნელოვანი რომ გახდება. დღევანდელ საქმიანებში 1980 გასული საუკუნის 80-იან წლებში დაწყებული მარკო პოლოსა და ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოში გახსნილი ევროპული კურორტის გუდაურის თანამედროვე ამბავი უნდა მოგიყვეთ. მის სათავეებთან ლეო ბაუზბეკი, ლეოპოლდ ბაუზბეკი და სოლიკო ხაბეიშვილი იყვნენ. დღეს ახალი მენეჯმენტია, სრულიად ახალი მიდგომები ცხადია 21 საუკუნის და მანა მანჯგალაძემ გადაწყვიტა, რომ თავად მოგვითხროს საქმიანების მორიგი ისტორია, ქართული მარკო პოლო. დღეს მოგვიწევს ორ ეთერში ერთად ყოფნა, ამაზე ცოტა მოგვიანებით, თუმცა მითხარი მეტი რა ხდება გუდაურში და რა ხდება ჩვენს მშობლიურ მარკო პოლოში. ყველასთვის მშობლიურ მარკო პოლოში ინდია. კი, მე შეგრძნება მქონდა, იმიტომ რომ აღმოვაჩინე, რომ 10 წლის შემდეგ ჩავედი. აი 10 წელი მქონდა შუალედი და იქ დამხვდა ისეთი დეტალები, რომელიც აი პირვანდელია. მარკო პოლოს აშენების დამშვენების დღიდან 31 წლის ისტორიით რომ მოდის და ეს ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ როდესაც ახალი მენეჯმენტი მოდის და აი ამ ძველ ისტორიასაც უფრთხილდება, აი ამ სიძველეებსაც ინარჩუნებს, ტოვებს და განახლებას აკეთებს, ეს რაღაც ძალიან საინტერესო გამოდის. ძალიან და თან ამაყოფენ ამ ისტორიას და ეს ძალიან მომწონს. აქვს კიდევაც ამაყო, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ხვალ პირველი ევროპელები რაღაცა უძველესი ღვინო, შეიძლება ითქვას, რომ მარკო პოლო არის პირველი კაპიტალისტური დაბანდება ინვესტიციის საბჭოთა საქართველოში. ხო, და ესე პირველები იყვნენ ისინი. ამ ძალიან საინტერესო იყო საერთოდ ეს ისტორიაც კი მარკო პოლოსიც, ეხა არ შევეხები ამას, იმიტომ რომ ბევრმა იცის და სიუჟეტშიც გვაქვს საუბარი, მაგრამ საკმაოდ საინტერესოა მისი. როგორი გუნდია მან რა შტაბიშტიკება დატოვა ამ ხალხს? გუნდი, რომელიც ძალიან არის მორგებული სიახლეებს, რომელმაც ზუსტად დაიჭირა რა არის ეხლა აუცილებელი, როგორ უნდა გადავიდეს მარკო პოლო მთლიანად 4 სეზონზე, რა უნდა შესთავაზო ზამთრის კურორტის შემდეგ უკვე ზაფხულის კურორტმა დამსვენებელს, როგორ უნდა მოიყვანოს თავისი ტრადიციული დამსვენებელი და როგორ უნდა მოიყვანოს და მოიტყუოს პირველი დამსვენებელიც, იმიტომ რომ მარკო პოლო და გუდაური არის ექსტრიმთან დაკავშირებული, ხო? აი თხილამურებთან, თოლთან და უცებ გარეთ მზეა, მთებია და რა უნდა შესთავაზო. უამრავი რამ არის იმისთვის, რომ შენ ზაფხული გაატარო ზუსტად ისე. მე ვფიქრობ, ჩემთვის უკეთესიც, იმიტომ რომ ზამთარი არ მიყვარს, ხო? ჩემნაირი ადამიანებისთვის ზაფხული მისწრება, იმიტომ რომ დაფრინავ, ჯირითობ, ჯომარდობ, აი მილიონი რაღაცა, ძალიან საინტერესო, ძალიან მომხიბვლელი და რაც თავარია, ძალიან კარგად ადაპტირდნენ ისინი იმაზე, რომ როგორ უნდა მიიყვანონ სტუმარი. 50%-იანი ფასდაკლება მარკო პოლოსგან არის საკმაოდ კარგი შეთავაზება. ნამდვილად. მარკო პოლო გუდაურია და გუდაური მარკო პოლოა. მოდი ვნახოთ ახლა სიუჟეტი. აგდილა ზუსტად ისე იწყება, როგორც ზამთარში, უბრალოდ თოვლის ნაცვლად ბევრი მზე და მწვანე სივრცეა. ისეთივე კომფორტია, ისეთივე გემრიელი სამზარეულოა, ისეთივე ევროპული მომსახურება, როგორც ზამთარში და უფრო მეტიც მთელი ამ 31 წლის განმავლობაში. მარკო პოლო ახლა უკვე გთავაზობს სპას, აუს, სპა პროცედურებს, პლუს ზაფხულის მზე ღია ტერასაზე. გუდაურში ყველაფერი 180 გრადუსით შემოტრიალდა. ზამთრის კურორტი გახდა ზაფხულის. თოვლი და თხილამურები მზემ და სულ სხვა ექსტრიმმა შეცვალა. მარკო პოლომ კარგახანია სტერეოტიპი შეცვალა და დასვენება 4 სეზონიანი გახადა და ერთგულ თუ პირველად მისულ მომხმარებელს ერთდროულად რამდენიმე შეთავაზება გაუკეთა. შეიძლება ალპური ოჯახური ზაფხულის თავგადასავალს და თქვენ გაქვთ 50%-იანი ფასდაკლება. სამჯერად იყובה და 6 წლამდე პატარასთვის ყველაფერი უფასო. დაახლოებით 6 წლის იქნებოდა ისიც, როცა 92-ში გუდაურში ანუ მარკო პოლოში პირველად მოხვდა. ოთახის ნომერიც ახსოვს 224. ის შტაბეშტილება დღემდე მოყვება. მაშინ წარმოუდგენელი იყო, რომ გავიდოდა დრო და გახდებოდა მარკო პოლოს გაყიდვების მენეჯერი. სასტუმროში სულ არის 123 ნომერი. 123 ნომრიდან ჩვენ გვაქვს 5 სხვადასხვა კატეგორიის ოთახი. საოჯახო შეთავაზება, რომელიც ახლა ძალიან აქტუალურია ზაფხულის პერიოდში, ითვალისწინებს სასტუმროში სამჯერად ყვებას და აქვე დავზენ იმას, რომ ჩვენთან სასტუმრო მარკო პოლოში 06 წლამდე ბავშვი უფასოა. სასტუმრო მარკო პოლო უერთდება იმ კამპანიას, რომელიც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას აქვს, Spend your summer in Georgia's და ყველა დამსვენებელს აბსოლუტურად საფხულის პერიოდში ჩვენ თავაზობთ 50%-იან ფასდაკლებას განთავსებაზე.
ზაფხული გამოწვევები დაიწყო და გუდაური შეუერთდა აქციას გაატარა ზაფხული საქართველოში. დამსვენებლების ნაკლებობას არ უშინდებიან, შესაძლოა თავიდან იყოს შეფერხება, სასტუმრო ხუმ რუსეთის საზღვრისკენ მიმავალ გზაზეა. მაგრამ დარწმუნებულები არიან, რომ ზაფხულში აქ როგორც ყოველთვის ტურისტი მსოფლიოს ყველა კუთხიდან იქნება და ისევ დატოვებენ სურვილებს ნატვის ხეზე. მე მინდა რომ ყოველ წელს მოვიდე აქ ერთი კვირით, რომელიც ანუ პრინციპში ყველაფერი იმაზე მეტყველებს და თავის საქმეს იძახის, რაზეც ჩვენ აქამდე ვისაუბრეთ, ანუ თუ რას წარმოადგენს მარკო პოლო ამ პატარა სურვილში ყველაფერი ჩანს. არის რაღაცეები, რაც დროის, ტენდენციის, რეკონსტრუქციის მიუხედავად უცვლელი რჩება. ასე დარჩა რესტორნის ინტერიერში ძველი პანოები. ეს მარკო პოლოს ქართული ხელწერაა. ეხლა გაჩვენებ პანოს, რომელიც 31 წლის წინ გაკეთდა სასტუმრო მარკო პოლოში. პრინციპში ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, სახე. აა, მე მახსოვს. იმიტომ რომ ეს არის ის, რომელიც, ანუ 31 წლის წინ ვინც ჩამოდიოდა ამ პერიოდის განმავლობაში, ანუ შენარჩუნებული გვაქვს და ეს არის ის კუთხე, რომელიც ნამდვილად გადაგიყვანთ წარსულში. დამსვენებელს აქ შეუძლია დააგემოვნოს მთის განსაკუთრებული კერძები, რომელიც იშვიათობაა. და მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ჩვენი ყველა კერძი მზადდება ბიოპროდუქტით. პირველ რიგში ერთგულ კლიენტებს ელოდებიან. ასეთი ბევრი ყავთ მსოფლიოს ყველა კუთხიდან. ისე როგორც ფრანგების ოჯახი გუდაურში დასვენების ათწლიანი ტრადიციით. სვიტია და ძალიან განსაკუთრებულია ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს დიდი აივანი აქ. აივანს ხედია? აივანს ხედია, რომელზედაც ყველა მხრიდან შეგიძლიათ დაატკბეთ ამ სილამაზით. ძალიან დიდი აივანი აქვს ოთახს. აქ მოდიან ის ფრანგი ოჯახი, რომელიც ჩამოდის ყოველ წელიწად, ყოფნით სამხელა ტერიტორია და რა ვიცი, აი ყოველთვის ხუთი შვილი ყავთ და ორი თვითონ არიან ცოლქმარი. აქ ოჯახებით ისვენებენ და ოჯახებითვე მუშაობენ. თამარ ციკლაურის მეუღლე 25 წელი ბარმენად მუშაობდა. ოჯახის მეორე წელი 30 წელი აქ არის. იშვილებმაც აქ მიიღეს პირველი სამუშაო გამოცდილება მიმტანებად. მას კი ათწლიანი სტაჟი აქვს. სამრეცხაოდან დაიწყო, ახლა კი უკვე მთავარი დიასახლისია. მლეთაში ვცხოვრობ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ბინები სასტუმროსი, რომელთაც შეგვიძლიათ იქ ვიცხოვროთ და ზამთარში აქედან ფაქტიურად ვერ გავდივარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი ყავს. ისე გავიდა ექსტრემალური 31 წელი, რომ მარკო პოლომ სახე არც გარეგნულა და არც ინარსობრივად არ დაკარგა. მორიგ რეკონსტრუქციაზე მუშაობის დროს არქიტექტორებმა აღმოაჩინეს, რომ ზუსტად ეს არის არქიტექტურის დროში დაძველება. ახლა კორდების მულტიფუნქციურ გარემოთ გადაკეთებაზე მუშაობენ და გაოცებას ახლაც ვერ მალავენ იმ არქიტექტურული დეტალებით, რომელიც მარკო პოლოს დატეხილ არქიტექტურას გააჩნია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მარკო პოლო არის გუდაური. და გუდაური არის მარკო პოლო. ანუ ეს აი ამ მორშორის რაღაცნაირი ძალიან ისეთი ინტეგრაც არის, ორგანული ბმა არის. იქნება მულტიფუნქციური სივრცე, ეს რაღაცა იქნება ივენთ ჰოლი, იქნება ბარი, იქნება კაფე, იქნება ლაუნჯი და ჩემთვის ასევე მნიშვნელოვანია არის, რომ ეს სივრცე ყვებოდეს არ იყოს მოსაწყენი და უცბად არ დამთავრდეს. აი ეგ არის ისედაც ტიპიური ევროპული არქიტექტურა, რომ ყველა ხედავს თავის არქიტექტურას დროში. არის რაღაცეები, რაც პიროლობას არც და ვერც თმობს. პირველი ევროპელები ღვინის სამშობლო. იმართ ისე შორეული საბჭოთა კავშირის დროსაც იყო პირველი ევროპული სტანდარტი და ეს იყო გუდაურის მარკო პოლო. ეს პირველ რიგში საქმიანი ადამიანების დამსახურება. ასეთი ბედი დაყვა თავიდანვე, რომ არ ყოფილიყო ვახტანგ მიქელაძე, ლევან ლოტკიფანიძე არ იქნებოდა გუდაური. რომ არ ყოფილიყო ლეოპოლდ ბაუზბეკი არ იქნებოდა ავსტრიული ბანკის მიერ გამოყოფილი 320 მილიონი ავსტრიული შილინგი. და რომ არ ყოფილიყო სოლიკო ხაბეიშვილი არ იქნებოდა ის ექსას გვერდიანი ხელშეკრულება, რაზეც მან საბოლოოდ მოაწერინა ხელი გაჯიუდებულ საბჭოთა კავშირის საგარეო ვაჭრობის მინისტრს. და გუდაური პოსტის ერთი შენობი და სამი მოსახლით იქცა პირველ პრეცედენტად საბჭოთა საქართველოში, სადაც დასავლური ინვესტიციით მსოფლიო დონის სასტუმრო აშენდა. და მაინც გუდაურში თხილამურის გარეშე თუ გეხამუშებად, X-რეალის საპირწონე ექსტრემი მაინც დაგხვდებათ. ფრენა პარაპლანით, ჯირითობა ცხენით, ჯომარდობა მდინარეზე, ლაშქრობები კვადროციკლებით. X-გუდაური ამ ყველაფერს ხმელეძეც გთავაზობთ და ცაშიც, და რაც შეიძლება უსაფრთხოდ. ისე რომ ჩემი გამოცდილი და ცნობის მოყარე ოპერატორიც აცდუნა ფრენის სურვილმა. ვაკო გუდაურიდანაა და ამცის ყველაზე კარგად იცის. ონიდან მესტიამდე ორი დღე იფრინა. ხანდახან ჩიტების გვერდითაც დაფრინავს. მისი მაქსიმალური სიმაღლე 4106 მეტრია. ცაში ხანდახან ერთდროულად რამდენიმე პარაპლანია და თუ კი თქვენი სურვილი იქნება, მანქანის ან თხილამურის ნაცვლად შესაძლოა მარკო პოლომდე მიფრინდე კიდეც. და უკვე ზუსტად იცი, სად შეიძლება დაისვენო იდეალურად და როგორ შეიძლება მიიღო სიამოვნება პოლომდე.
ეს არის მარკო პოლო ერთ-ერთი საუკეთესო სასტუმრო გუდაურში. გირჩევთ რომ ეწვიოთ აუცილებლად. და დამიჯერეთ უკმაყოფილო არ დარჩებით. ჩვენ შემოგთავაზებთ ექსტრიმს, ისინი შემოგთავაზებენ უკეთეს დასვენებას. ერთობლიობაში იქნება? ერთობლიობაში იქნება იდეალური, იდეალურთა შორის. ეწვიეთ ქართულ სასტუმროებს, დაისვენეთ საქართველოში აუცილებლად. ეწვიეთ გუდაურს და მარკო პოლოს არა იმის გამო, რომ 50%-იანი ფასდაკლება, იმიტომ რომ ესეთი არაჩვეულებრივი ხალხი გუნდი დაგხვდებათ იქ, რომელთათვისაც ერთნაირად ფასეულია როგორც წარსულით სიამაყე და ასევე დამკვიდრება ყველა იმ თანამედროვე სერვისისა, რაც 21 საუკუნეს თან ახლოს.